გოგოებო, გადავწყვეტ, რომ დღეიდან ჩვენ მარტო ბანის ჩერილდერები კი არ ვიქნებით, უმაღლესი საზოგადოების ბანის ჩერილდერები ვიქნებით. აბა რას ფიქრობთ? ვოუ, ძალიან კარგი იდეაა. მე ვფიქრობ, რომ უმაღლესი საზოგადოება ვართ, არა, გოგოებო? ხო, ეს იმიტომ, რომ ჩვენ ბანის ჩერილდერები ვართ. ხო, ყველაფერი ამ ფორმებით დაიწყო. როგორი ნოსტალგიურია. გოგოებო, რადგან უმაღლესი საზოგადოება ვართ, მგონი დროა სკოლასაც გამოვუცხადოთ. ყველამ გაიგოს, რომ ჩვენ ისინი ვართ. გონი უკვე ყველა მიცის, რომ ბანის ჩერილდერები ყველაზე მაგრები არიან და ყველას უნდა რომ ჩვენნაირი იყოს. თან ცდილობენ, ძალიან ცდილობენ, მაგრამ ბანისნაირი ვერასდროს გახდებიან. კარგით, გოგოებო, რადგან უბრალოდ სანამ მთელ სკოლას ვეტყვით, ჯერ უნდა ბაჩვენოთ ჩვენი სტატუსი, ხო? კარგი და რისი გაკეთება მოგვიწევს? თავარია რომ ყოველ დღე ახალი ტანსაცმელი ჩავიცვათ სკოლაში. ჩვენიერი მე და დიანას კარგი გარდერობი გვაქვს. კარგი, მეორე არის რომ ყოველ დღე კოსმეტიკით უნდა მოვიდეთ. ეგ რთული არ არის, მე ისედაც მიყვარს კოსმეტიკა. ეს არის დიანა? არა, მესამე, ჯანსაღი ცხოვრების სტილით უნდა ვიცხოვროთ. თანახმავართ. ჩვენიერი გოგოებო, მაშინ სწორად უნდა ვიყვებოთ, ყოველ დილას 6 საათზე ავდგებით, ვირბენთ, მაგარია არა? დიანა, არა! კი გოგოებო, კი, იდეალურები უნდა ვიყოთ ყველაფერში, ამიტომ დააყენეთ თქვენი მაღვიძარები დილის 6 საათზე. გოგოებო, დროა სკოლაში ყველას გამოვუცხადოთ, რომ ჩვენ ვართ მაღალი საზოგადოების ბანის ჩერილდერები. მოკლედ, მეგობრებო, ერთი მაგარი იდეა მაქვს. გოგოები უნდა გავიცნოთ, რომლებსაც მოვეწონებით და ფლირტს დაგვიწყებენ. მერე ჩვენი ჩერილდერები ამას დაინახავენ და ეგრევე დაგვიბრუნდებიან. სმაილ, ხო იცი, რომ ეს ღალატია. მომისმინეთ იმ სიყვარულისთვის ბრძოლისას ყველაფერი შეიძლება. კარგი, რამდენიც კიდე იმდენი ბრძოლი, მაგრამ დიანას გამო არა. შენი აზრით არ ვიცი, რომ თმა ჩემ გამო შეიხებენ. არა, ტიმო, მე ეგეთ ბავშვებს უკვე აღარ ვაკეთებ, იმიტომ რომ გავიზარდე. შენ კიდე ისევ ბავშვი ხარ. მოიცა, მე ვარ ბავშვი, ჩემ ფიგურას შეხედე. კარგი, მეგობრებო, ახლა არ იჩხუბოთ. ისე სმაილ მართლა კარგი იდეაა გოგოების პოვნა. ოღონდ თავარი არ შეგვიყვარდეს. რომეო, ხო არ გაგიშტი, როგორ შეიძლება ბაჭია ჩერილდერების გარდა სხვა შემიყვარდეს? ისინი ხო საუკეთესოები არიან. ისე საინტერესოა ახლა თვალი რომელს დაადგი, კრობას. დიანა ხო იცი ახლა ჩემი შეყვარებულია. კარგი ბავშვო, დაწყარდი. მოდი დიანამ გადაწყვეტილება თავისით მიიღოს, მაგრამ ისე დარწმუნებული ვარ, რომ მე ამირჩევს. მეგობრებო, მგონი ისე მართლა ჯობია, რომ ყველაფერი ისევ იყოს, როგორც ადრე. შენ დიანასთან იყო, ტიმური კნობასთან, მე კი დიან ნასიასთან ვიქნები ან ალექსასთან. ახლა მას კოც ალექსა მოწონს, ამიტომ ცოტა ფრთხილად იყავ. გამარჯობა კალათბურთელებო. მომისმინე რომეო, შეგიძლია ორი წამი მოხვიდე, რო ვილაპარაკოთ. რომეო, რამე ხდება, რაც ჩვენ არ ვიცით? არ ვიცი, მეც გამიკვირდა. კარგი დიმა ფეხბურთელო, გისმენ. მოკლედ რომეო, ალბათ უკვე გაიგონე, რომ მე ყველაზე ძლიერი ფეხბურთელი ვარ. ყველაზე მაგარი. რა? კარგი, აბა რა გინდა, ყველაზე ძლიერი ფეხბურთელო. მოკლედ რომეო, კარგი ტიპი ხარ, მომწო ხარ და მინდა რომ ჩემი ფეხბურთის ჯგუფში შემოვეცდე. დიმას უბრალოდ კოსტას შემცვლელი სჭირდება. კოსტაზე აღარ დამილაპარაკოთ, წარსულია. ვა, მეგობრებო, გაიგონეთ, დიმას მომწონვარ და უნდა რომ ჯგუფში შემოვეცდე. მომისმინე დიმა, მამაც იყო ვიხარ. ხო, აქ მოხვედი და გვიბედა, რომ ჩვენ თვალწინ ჩვენ ჯგუფიდან კალათბურთელი წაიყვანო. ბიჭებო, დაწყნარდით, არაფერი, დიმამ უბრალოდ შეთავაზება გაუკეთა. ლორენ, შენ გაჩვენდი, მე თვითონ მივხედავ. მოკლედ რომეო, გირჩევ დაფიქრე, ფეხბურთელობა ბევრად უფრო მაგარია. ხო, რომეო, მიდი იფიქრე. არა, დასაფიქრებელი არაფერი არ არის. ფეხბურთელო თავი დამარებე და ამას თუ კიდევ ერთხელ შემომთავაზებ, მერე სხვა პასუხს მიიღებ. შენ შეგიძლია ზომბებს შევერთდე, ფეხბურთელი ჭირდებათ. დიმა, ნახე რა გითხრეს, მიდი, უთხარი რამე. ნენსი, ჩემს დიმას ნულბიცგებ, რომ მიჩხუბოს. დიმა, წამოდი, სხვა ფეხბურთელი ვიპოვოთ. ხო, წავიდეთ. რომეო, მეორეჯერ აღარ შემოგთავაზებ. კალათბურთელებო, მაგრად მოგაქვთ თავი, მაგრამ საერთოდ არ ხართ მაგრები. წავდით რა. რომეო, ამ წამს რა მოხდა? რომი არის, რა ჩვენ არ ვიცით. მეგობრებო, ხო არ გაგიშტით? მასთან ცალკე არასდროს არ მინაპარაკია. კარგი მეგობრებო, არა უშავს, დიმას იმესმის. ჯგუფში ერთი ფეხბურთელი ჭირდება და არის ის კოსტავით შეანაცვლოს. აბა ბიჭებო, წავიდეთ ჩერილდერებთან. ჩვენ ხო უკვე მათი მეგობრები ვართ. ხო, წავიდეთ. ის მადლობა საჩუქრისთვის. პიცა დღეიდან საჩუქრებს ყოველდღე გაჩუქებ. ხო იცი, ხელფასი გამეზარდა. მადლობა, საუკეთესო ხარ. ხო, მიდი, შეგვეთები მიიტანო. კარგი. პიცა, ჩვენი ლატე სად არის? და ჩვენი კრევეტების პასტა. და ჩვენი სალათა. ბავშვებო, დაიცადეთ, აისი ამზადებს ერთი წუთით და შოკოლადის დონატები, მალე გაკვეთილი დაგვეწყება. ამდენი ხანი რატო უნდა ველოდოთ? ის იქ გაგიჟდნენ. მეგობრებო, ახლა დაკავებულები ვართ. თქვენ ძალიან ბევრი ხართ, ჩვენ კიდევ ორი. ხო და დამხმარე დაიმატეთ. არ გვაქვს ამდენი დრო, რომ აქამდე გელოდოთ. ნახეთ, პირველი ბაყაყებს მოგომსახურნენ. ვა, ძალიან იყვლიანები ხართ. ყველას მოგესალმებით. გაიცანით ბანი მაღალი საზოგადოებიდან. რაო? რა თქოს, არასწორად გავიგე? არა ბლონდი, სწორად გაიგე. ახალი სლოგანი აქვთ, მაღალი საზოგადოება. ეს ბანი ყოველდღე რაღაც ახალს იგონებს. ხო და ასე იქცევენ ყურადღებას, ხომ ხვდებით? სპეციალურად. მადლობა, ის და პიცა. გოგოებო, ეს მაღალი კლასის წარმომადგენლობა რატო გადაწყვეტეთ?
კარგი ფერია, ალექსა. ცდილობ რომ მომბაძო? არა, ჩვენ რა ვისარო ბაძავთ, აქეთ გვბაძავენ. ალექსა, მართალია. სხვადასხვა ფერია მაინც. ახლა უფრო მაგრები ვიქნებით. ხო, კენწეროში ვიქნებით. ყოველთვის ისედაც კენწეროში ხართ, გოგოებო. ხო, პიცა მართალია, თქვენ ყველაზე მაგრები ხართ. ახლა ბანი უფრო მაგარი იქნება. თან ახალი წესები შევიმუშავეთ. ბანი, არ გინდათ რომ დააწესოთ, რომ რიგში დადგეთ კაფეში? ხო, ყოველთვის პირველები რატო ხართ? კარინა, ნუ ნერვიულობთ. ახლა ჩვენ ვართ ბანის ჩერილდერები მაღალი საზოგადოებიდან. ვის უნდა შემოერთება? ოღონდ მთავარია ჩვენი წესები დაიცვათ. მაგალითად, დილის 6-ზე ირბინოთ. ხო, ან ახალი ტანსაცმლით მოხვიდეთ სკოლაში ყოველდღე. მართალია და მაკიაჟით. მინდა. ჯული, შენ დილის 6 საათზე ხო იცი რომ არ ვიყრი? პროვახტი, ყველაფერს გავაკეთებ. გოგოებო, აბა რა სიტყვით? გინდა რომ მომეთ კურსს შევუერთდეთ? ბლონდი, არა. ვისაც უნდა შემოერთება, ხვალ დილის 6 საათზე გნახავთ სტადიონზე. კარგად დაფიქრდით, შეგხვდით. მე მინდა. ვერც გაიღვიძებ. გავიღვიძებ. მერი ძალიან უცნაურია. ახლა აქედან როგორ უნდა გამოვიდეთ? კაფეტერიაში ბევრი ხალხია. მე რა გავიდეთ და ვთქვათ რომ ერთად ვართ. რა? მასკოტ, შევრიგდეთ რომ დაუბრუნდე გუნდში, გესმის? მერი არ გესმის, შენი ადგილი უკვე ალექსამ დაიკავა. მე კიდე ალექსა მომწონს და ამას მას ვერ გავუკეთებ. მასკოტ, უარს გეუბნება და გპირდები, თუ დავბრუნდები გუნდში, შენთან ერთად ვიქნები მართლა. მერი, ასე უცნაურად რატო იქცევი? ხო იცი რომ შენ აღარ მიყვარხარ. ახლა ალექსა მიყვარს. მასკოტ, სულელი ხარ? დამეხმარე და მეც დაგეხმარები. შენ ალექსას მიიღებ, მართლა. რანაირად? ახლა მაგარია, იმიტომ რომ ჩერილდერია, მაგრამ გუნდიდან თუ მოიხსნება, გამოგეკიდება. გეუბნები. არა, მერი, ამის გაკეთება არ მინდა. კარგი საკმარისია, აქედან გავიდეთ. ნახავ, ყველას ვეთყვი რომ წყვილი ვართ. არა. გოგოებო, კიდევ ერთი წესი. დიანა რა, ყოველდღე ახალი თმით უნდა მოვიდეთ? ნასია, არა. უბრალოდ გოლფი უნდა შევიყვაროთ. ამიტომ გოლფის კლუბში კურსი დავჯავშნე. ვაუ! რა მაგარია! რა? აი ამას ვუყვარ მე? მოგესალმებით. გამარჯობა, მადლობა. მასკოტ რომ გამიღე კარი. ბაჯიებო, ალექსა. როგორი ფუმფულა ხარ? ალექსა, ხომ გითხარი დროზე უნდა მიგეღო გადაწყვეტილება? არა, უბრალოდ სიყვარული არ იყო, მატყუებდა. მერი, ეს რა არის? მასკოტთან მიდიხარ, როცა იცი, რომ სხვა უყვარს? გოგოებო, შემიძლია ყველაფერი აგიხსნა. მასკოტ, შეგეშალა, არაფრის ახსნა არ არის საჭირო. ხო, გოგოებო, ახლა ერთ გუნდში როგორ უნდა ვიყოთ? რთული იქნება. არა უშავს, მე არაფერს არ შევიმჩნევ. გოგოებო. ვაუ, მასკოტ, როგორი მკაცრები არიან, მოდი ლატე ავიღოთ. გოგოებო, მართლა ყველაფერს აგიხსნით. გოგოებო, უკვე ვიპოვე, რომელ გოლფის კლუბში მიდიან და ჩვენც იქ ვიქნებით. რატომ? ბლონდი, პლაგიატი გამოგვდის ისევ. არა, უბრალოდ მარტო ბანი არ არის უმაღლესი საზოგადოება რა. კარგი, მაგრამ სხვა კლუბში მაინც წავიდეთ. არა, იგივე კლუბში წავალთ, იგივე დროს. ყველაზე მაგარი გოლფის კლუბია. გოგოებო, იქნებ მერი ეტენება მასკოტს და მასკოტის ბრალი საერთოდ არაფერია. ნასი, არ ვიცი, მერი შენი საუკეთესო მეგობარი იყო, შენ უკეთ უნდა იცოდე. ნახე, ლატეს სვავენ, მაგრამ მასკოტის თავი შემოbrunებულია ჩვენკენ. ხო, მართალია, ჩვენკენ იყურება. ახალი ამბავი მაქვს ბიჭებო თქვენთვის, დამპირდით, რომ მხარს დამიჭერთ. გთხოვთ, დამპირდით. ზალინა, ხო იცი რომ მხარს უკვე ყველაფერში გიჭერთ, ძალიან დიდი ხანია. მოიცა ზალინა სკოლიდან მიდის? მაგარია. მომისმინე, წესიერად ილაპარაკე, ზალინა ჩემი და. კარგი, ხო, გავჩუმდები. ზალინა, რა თქმა უნდა მხარს დაგიჭერთ, შენ ჩვენი და ხარ. კარგი, ზებრას გუნდი გამოჩნდება. მე გავაკეთე განცხადება, გამოვაკრავ და გამოჩნდება გუნდი. ზალინა, რეკლამების აქ გაკვრას აზრი არ აქვს. აქ მაინც არავინ არ ჩამოდის. ხო, სხვა მოსწავლეები ჩვენ სართულზე არასდროს არ ჩამოდიან. ჯობია მეორე სართულზე გავაკრათ, კაფეტერიასთან ახლოს. არა, იქ ვერ ავალთ. ვინ თქვა რომ არ შეგვიძლია, როცა გაკვეთილები ტარდება და ერიფნები ცარიელია და შეგვიძლია მაგ დროს გავაკრათ. არა, მე არ წამოვალ. საკათ, ამბოლო დროს ძალიან მაღიზიანებ და რა პრობლემა გაქვს? კოსტა, მოდი დაწნარდი. შენ ნორმალურად მოიქიცი. ხო, ბიჭებო, გეთანხმებით, აქ არავინ ნახავს ამ განცხადებას. აბა ვინ არის მამაცი? ვინ გამომყვება მეორე სართულზე ეს რომ გამოვაკრა? რა თქმა უნდა წამოვალ. მეგობრებო, ხო, მეც წამოვალ. მე არ წამოვალ. არა, ჩვენ ზომები ვართ და ყველა ერთად უნდა ვიყოთ, ამიტომ წამოხვალ. ახალ შარში რატომ ხოვთ? ბიჭებო, ოღონ ჩუმად იყავით, ვინმე რომ გაიგოს, რომ მივდივართ. არა, ვერავინ ვერაფერს გაიგებს, მთავარია ჩუმად ვიყოთ. კარგი, მე აქ დავრჩები და დაცვა ვიქნები. გეშინია, მართლა არ მეგონა რომ ასეთი მშიშარა იყავი. მე ვარ მშიშარა? კარგი, ხო, მოვდივარ. ჩანდაბა, არ მაქვს ჭიკარტები, როგორ უნდა გამოვაკრა? საყვარელო, რა პრობლემაა? აი ეს გამოიყენი. მადლობა, კოსია. მორჩა, ხო დაგიდეთ, წავიდეთ. ვა, აქ ძალიან მაგარია, ჩვენსაც საერთოდ არ გაქვს. აქ ვიღაცის ხმა მესმის. მე კიდე აქედან მესმის ვიღაცის ხმა. ხო და ჩვენიც ესმით, ჩუმად იყავით.
მორჩა დარწმუნებული ვარ ვიღაცას მოუნდება რომ ჩემ ზებრას გუნდს შემოუერთდეს. არა გოგოებო, რაღაცას მატყუებთ, ეს სიმართლე ვერ იქნება. მასწავლებელმა მაიკ რეალურია. მოიცა, აქ რა ხდება? გამარჯობა მასწავლებელმა მაიკ, სამი ფარშოს ვეძებდით და დავიკარგეთ. ერთი წუთით მოიცადეთ? არა, ეს უკვე ზედმეტია. აქ რას აკეთებთ? მეგობრებო, თქვენი კლასი დაბლა არის და სამი ფარშოც იქ გაქვთ. კარგი ხო, უბრალოდ მე აგვსწავლობდი და მინდოდა მეგობრებისთვის ტური ჩამეტარებინა. სერიოზულად, კოსია, ტური? ამას ვისატყუებ, კოსია? და ეს რა არის? მეგობრებო, მართალია აქ სწავლის უფლება გაქვთ, მაგრამ ჯგუფების შექმნა არ შეგიძლიათ. უკვე გვყავს ორი, ბაჭიების და ბაყაყების, მეტი არ შეიძლება. და იქნებ ვიღაცას მოუნდეს რომ ზებრას იქნებ ზებრას სკოლაში საუკეთესო გახდეს. მასწავლებელმა იქ მე მხოლოდ იმიტომ მოვედი, რომ ენახა შარში როგორ გაეხოვდნენ. ჩემი ბრალი არ არის. ზედმეტის უფლებას აძლევთ საკუთარ თავს. თქვენ უბრალოდ პირნათლად უნდა ისწავლოთ. დამთავრდა. გოგოებო, არა, ეს ზედმეტია. არა, მასწავლებელო მაიკ, ზედმეტის უფლებას აძლევენ საკუთარ თავს. ზალინა, ახლა ზებრები, მერე რა იქნება? ვირთხები? კოსტიო? არა ზალინა, ამათ არ მოусმინო, შენ ძლიერი ხარ და ესენი ყოველთვის ასეთები არიან და დაიმახსოვრე, შენი ზებრა ჯგუფი აუცილებლად გეყოლება. გოგოებო, ზოგჯერ მართლა ძალიან ბოროტები ხართ. მასწავლებელო მაიკ, ბოროტები არ ვართ, სამართლიანები ვართ. მასწავლებელო მაიკ, ჩვენ თუ არ დავიცავთ წესრიგს ამ სკოლაში, ყველა მოდუნდება. იცით რატომ? იმიტომ რომ ზედმეტად კეთილი ხართ და რბილი. ხო, მე უბრალოდ ასეთი ვარ. ამიტომაც მასწავლებელო მაიკ, გეუბნებით რომ დავიწყოთ პროექტი, რომ ბანის სკოლამ ააშენოს 1000 ჩიტის სახლი. ამას შევძლებთ მასწავლებელო მაიკ. რა 1000 ჩიტის სახლი? კარგი, მე ვილაპარაკოთ, გაგვეთილი მაქვს. კარგი ლეილა, მივხედოთ. ხო, ყველა ააშენებს ჩიტების სახლებს. გოგოებო, ამას შეხედეთ, მასკოტი ვარჯიშზე არ არის. ალბათ ზედმეტი შეჭამა და გადაწყვიტა არ მოსულიყო. არა უშავს, მის გარეშე ვივარჯიშოთ, რა პრობლემაა? კარგი რა, არ მესმის ეს როგორ, ამას არ ველოდი მისგან. ხო, არც მე, ამიტომ უნდა ვკითხო, არ ვიცი. კარგი გოგოებო, გამოვიცვალოთ და ვივარჯიშოთ. ვა, გოგოებო, გამარჯობა, თქვენ გეძებდით. ჩვენ თავს რატო გვარიდებთ? ხო, ჩვენ ხო ახლა მეგობრები ვართ. გამარჯობა ბიჭებო, არა, არ გემალებით, უბრალოდ ჯერ კლასში ვიყავით, შემდეგ კაფეტერიაში, ახლა ვარჯიში გვაქვს. უი, სხვათა შორის ბიჭებო, ჩვენ ახლა მაღალ საზოგადოებაში ვართ და გოლფის კლუბში უნდა წავიდეთ. გინდათ რომ შემოგვიერთდეთ? რა სიტყვით ბიჭებო? გვინდა თუ არა? გვინდა თუ არა? რა თქმა უნდა გვინდა. მაგარია, კალათბურთელებთან ერთად ვირბენთ ხოლმე. მე ვფიქრობ, რომ კარგია ბიჭებთან ერთად სირბილი, პირველ რიგში უფრო ნაკლებად საშიშია. ხო, მართალია, დილის აქვსა ისედაც ბნელა. კარგი, ჩვენი მცველები იქნება. დიანო, სადო რო დაგიცვა. კარგი ბიჭებო, გაჩერდით, მეგობრები ვართ, არ დაგავიწყდეთ, გთხოვთ. ბავშვო, რას აკეთებ? ჩემ გონებას კითხულობ? არა, დაემთხო, ან შენ კითხულობ ჩემ გონებას? კარგი ბიჭებო, გადაწყნერდით, არანაირი მნიშვნელობა აქვს, ვინ ვის გონებას კითხულობს. უნდა გამოვიცვალოთ ახლა. კარგი მეგობრებო, ჩვენ წავალთ და ყოველდღიურად 6 საათზე შევხვდებით სტადიონთან, ხო? კალათბურთელებო, ჩერლიდერებო, ალექსა, გთხოვთ ახლა რასაც გეტყვით, ყველაფერი მომისმინეთ. მასკოტ, სხვათა შორის ახლა ვარჯიში გვაქვს, თუ გინდა შემოგვიერთდი. და შენს ზღაპრებს არავინ არ მოусმენს. არა, ზღაპარი არ არის, ყველაფერს მოგიყვებით და მივხვდებით. ვა, მგონი მასკოტს და ჩერლიდერებს შორის რაღაც დაძაბულობაა. ვა, მასკოტ, ახლა რა დავაშავე? მიდი, მოგვიყევი. მასკოტმა იცის რაც გააკეთა. კარგი გოგოებო, მისი არჩევანია, თუ მერი აირჩია მერი. ყველანაირი უფლება აქვს რომ ეს გააკეთოს. ვა, მასკოტი აღარ ხუმრობს, ჯერ ალექსა იყო, ახლა მერი. კარგი მეგობრებო, ხვალ გნახავთ, ხვალ დილის 6 საათზე სტადიონთან. გოგოებო, მერი მართლა არ მომწონს. პირიქით, მერის მომწონარ მე და უნდა რომ ჩერლიდერების ჯგუფში ალექსას ადგილი დაიკავოს და ამაზე მელაპარაკებოდა. ვაუ, მასკოტ, მერი ამის გამკეთებელია? დიანა, მერი ბევრი რაღაცის გამკეთებელია. არ მჯერა შენი მასკოტ. შეგიძლია ბევრი რაღაც თქვა, მაგრამ ის ფაქტი რომ ბედნიერის ვამდილატეს ფაქტად რჩება. გოგოებო, კარგი, თუ არ გინდათ არ დამიჯეროთ, მაგრამ ნახავთ, მერისთან არასდროს არ ვიქნები, იმიტომ რომ ჩემი გული ახლა სხვას ეკუთვნის. ჯანდაბა გოგოებო, იქნებ მასკოტი სიმართლეს ამბობს. არა, იტყუება მის თვალებში ვხედავ. კარგი, საკმარისია ალექსა და გავიწყდა, რაც დაგკვირდი, არანაირი დაძაბულობა. კარგი, მოდით გამოვიცვალოთ უკვე. მეგობრებო, გამარჯობა. ჩვენ და ბაჭიები უკვე ერთ მოძრაობაში ვართ. ჩვენ მაღალი კლასის კალათბურთელები გავხდით. ვახ, კიდევ ერთი გამოჩნდა. მაღალო საზოგადოება, ამ შაბათ კვირას ვაშენებთ სახლებს ჩიტებისთვის და არაფერს არ მივიღებთ, ვერ არ შეგვიძლია. ჩიტების სახლები ლუზერები მააშინონ. ხო, ჩვენ გოლფის სათამაშოდ მივდივართ. და ხვალ დილის 6 საათზე სარბენად. უი, კალათბურთელებო, გნახავთ ხვალ დილით ჩვენც მივდივართ 6-ზე და მერე კლუბში, გოლფის კლუბში. მოიცა, არ მისმის, ესენიც მაღალი კლასის წარმომადგენლები არიან? არ ვიცი, მაგრამ დიდი იმედი მაქვს რომ არა. მასწავლებელო მაიკ, რა მაღალ საზოგადოებაზე საუბრობენ? გოგოებო, თავი დაანებეთ, რაღაც თავიანთი თამაშები აქვთ.
მეც მინდა მაღალი საზოგადოება ვიყო, გოლფის კლუბები 6-ზე სირბილი. Яна, ჩვენ უნდა ავაშენოთ სახლები დამთავრდა. კარგი, დაწნარდით. მოკლედ, ამ შაბათ-კვირას კალათბურთელები, ბაჭია ჩილიდერები და ბაყაყი ჩილიდერებიც ყველანი ჩიტების სახლებს გააკეთებენ. კალათბურთის აფრინდა. ჩვენს მეგობრებს ბალაშიკობთ. გამარჯვება ჩვენია. კალათბურთელები ამას შეძლებენ. კარგით გოგოებო, ახლა გამარჯვება. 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 ბანი მაგარია. ბანი საუკეთესოა. მერი, გამარჯვება, აქ რას აკეთებ? მოხვედი რომ ხელი შეგუშალო ვარჯიში? არა, მე მასკოტს ველოდები, ფუმფულა. მიდი მასკოტ, ყოველს წინაშე თქვი, რისი თქმა გინდოდა? არა, ახლა თუ ვილაპარაკებ ვარჯიში ჩაიშლება. მოდი ვარჯიში გავაგრძელოთ და მერე დავილაპარაკებ. მერი, გთხოვ, ასე ნუ იქცევი, ყველამ ვიცით შენი კარგი მხარე და გვინდა რომ ეგ კარგი მხარე იყოს. შენი ნამდვილი თავი დავამთავრებთ ვარჯიშს. კარგი, მასკოტ, ვარჯიშის შემდეგ დაგელოდები. არ მისმის არაფერი საერთოდ. კარგი გოგოებო, გავაგრძელოთ ვარჯიში. ბავშვებო, თქვენ დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერთ არხი და დააჭირეთ ზარს. ახლა უნდა წავიდეთ და მოგვიანებით გნახავთ. კარგად. გამარჯვება! ბანი მაგარია! ბანი საუკეთესოა! ამა